გულსის ღძარღვთა დაავადების მქონე პაციენტებისთვის ბათუმის მერია უფასო გამოკვლევას ჩაატარებს. 3 თებერვალს კლინიკა მედცენტრში მოწვეული ექიმები პაციენტებს უფასო კონსულტაციებს გაუწევენ. საჭიროების შემთხვევაში კი მათ სპეციალურ გამოკვლევებს ჩაუტარებენ და მედიკამენტებით უზრუნველყოფენ. რეგისტრაცია დღეიდან დაიწყო და მასში ჩართვა ბათუმის ნებისმიერ მკვიდრს შეეძლება. 22-60-60-ის რეგისტრაციისთვის საჭირო ცხელი ხაზის ნომერია. Ადამიანებს, რომელთაც აქვთ პრობლემები, თქვათ მოჭერითი ტკივილი, გუმკერდის არეში, თქვათ სტენტირება, შუნტირება, გადატანილი აქვთ მიოკარდიუმის ინფარქტი, ამ ადამიანებს უფასო კონსულტაციებს ჩაუტარებენ თბილისიდან მოწვეული სპეციალისტების. 3 სპეციალისტი იქნება თბილისიდან მოწვეული. გარდა ამისა, უფასო კონსულტაციების გარდა ჩატარდება ელექტროკარდიოგრაფიული კვლევები და ესევე ექოსკოპია საჭიროების და მიხედვით. გარდა ამისა, გადაეცემათ მათ ამ კუთხით უფასო მედიკამენტები.